მეგობრებო, მე ნათია ვარ ნინიკელაშვილი, საქართველოს ელექტრონული კომერციის ასოციაციის თანადამფუძნებელი და ონლაინ მაღაზია სოფლიდანჩის დამფუძნებელი და დირექტორი. დღევანდელი ჩვენი ლექცია ორ ნაწილად იქნება გაყოფილი. ლექციის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრებთ ელექტრონული კომერციის ისტორიის მოკლე მიმოხილვაზე, მოკლე ექსკურსი გვექნება. ასევე განვარტავთ ციფრული ეკონომიკის ცნებას. რა სწავლობს ელექტრონული კომერცია, ამაზე ვისაუბრებთ. როგორც გითხარით, მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, როგორ გამოვარჩიოთ ელექტრონული კომერცია და როგორ განვასხვაოთ ტრადიციული ყიდვა-გაყიდვის მეთოდებისგან. აუცილებლად მინდა შევეხო პანდემიასთან დაკავშირებულ ფაქტორებს, რა გავლენა იქონია მან ელექტრონული კომერციის განვითარებაზე და აუცილებლად ვისაუბროთ მომხმარებელთა შეთანხმებაზე. ანუ რას ვპირდებით ჩვენ მომხმარებელს, როდესაც ონლაინ ყიდვა-გაყიდვის სივრცეში შემოყვავს და როგორ ვასრულებთ ჩვენ ამ დანაპირებს. როგორია უსაფრთხოება და ამ დობის მნიშვნელობა. ხოლო მაია ისაუბრებს საბანკო სისტემის ჩართულობაზე ონლაინ კომერციაში, მის როლზე და უსაფრთხოებაზე. ელექტრონული კომერციის ისტორია სულ რაღაც 40 წელს ითვლის. ეს არ არის დიდი დრო დამეთანხმებით, თუმცა მიუხედავად ამ მცირე დროისა ელექტრონულმა კომერციამ მოახერხა და თავბრუდამხვევის ისწრაფით განვითარდა. რა თქმა უნდა, ეს დამოკიდებული იყო იმაზე, რა ტემპებით მიდიოდა ინტერნეტიზაცია მსოფლიოსი და სწორედ ამასთან იყო დაკავშირებული მისი ასეთი სწრაფი ტრანსფორმაცია და განვითარება. და დღეს მივიღეთ ის რეალობა, რომ 7 მილიარდი ადამიანის 7 მილიარდის დასახლებულ დედამიწაზე 2 მილიარდ ადამიანს უკვე აქვს ელექტრონული კომერციის გამოცდილება, მინიმუმ ერთხელ მაინც აქვს მოსინჯული ეს სერვისი. სულ რაღაც 20 წელი იყო გასული, როდესაც პროგნოზების გაკეთება დაიწყეს ეკონომისტებმა და ივარაუდეს, რომ 20 წელიწადში დღემდე, ან 20 წლის წინ ივარაუდეს, რომ სადღაც 20 წელიწადში ელექტრონული კომერცია კიდევ უფრო განვითარდებოდა, მოიცავდა რა ყველა ეკონომიკურ მიმართულებას და ყველა ბიზნესი ეცდებოდა ჩართულიყო ონლაინ გაყიდვებში. ასევე ივარაუდეს ისიც, რომ ელექტრონული კომერცია იმდენად კონკურენტმარიანი გახდებოდა ტრადიციულ ყიდვა-გაყიდვის მეთოდებთან შედარებით, რომ მისი ფასებიც გაიზრდებოდა. ასევე შემცირდებოდა მხოლოდ ონლაინ გაყიდვებზე ორიენტირებული ბიზნესების რაოდენობა და უფრო ბიზნესები გააკეთებდნენ იმაზე აქცენტს, რომ ქონოდათ ორივე მიმართულებით დიფერენცირებული ბიზნესი, ან როგორც იტყვიან brick and click strategy, ანუ შეძლებოდათ როგორც რეალური ყიდვა-გაყიდვის ობიექტის ფლობა, ასევე ქონოდათ ონლაინ გაყიდვები. და ძალიან მნიშვნელოვანი, მაშინვე 20 წლის წინ ივარაუდეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გახდებოდა ელექტრონულ კომერციაში რეგულაციები და ყველა ქვეყანა ეცდებოდა, რომ მაქსიმალურად უსაფრთხო და დაცული სივრცე ყოფილიყო ინტერნეტი მათი მომხმარებლებისთვის. ელექტრონული კომერცია ცალკე, ახლა ვისაუბროთ ელექტრონული კომერციის ცნებაზე, როგორ განიმარტება იგი და ზოგადად რას მოიცავს. ელექტრონული კომერცია ცალკე თავისთავად არ არსებობს, თეორია გვეუბნება, რომ ეს არის ციფრული ეკონომიკის ნაწილი. ხოლო ციფრული ეკონომიკის შემადგენლობაში ელექტრონულ კომერციასთან ერთად შედის ელექტრონული ბიზნესი და ტექნოლოგიური ინფრასტრუქტურა. ალბათ იფიქრებთ, რა განსხვავება ელექტრონულ ბიზნესსა და ელექტრონულ კომერციას შორისო, იმიტომ ძალიან რთულია ამ ორი ცნების ერთმანეთისგან გამოყოფა თითქოს შინაარსობრივად. თუმცა ელექტრონული ბიზნესი გულისხმობს ნებისმიერი ბიზნესის ელექტრონულ მართვას. ეს ეხება ყველა ხაზს ბიზნესში, შეიძლება ეხებოდეს ეს უსაფრთხოება, შეიძლება ეხებოდეს კადრების მართვას, საოპერაციო ხაზს, მაგრამ ელექტრონული კომერცია ელექტრონული ბიზნესისგან განსხვავებით გულისხმობს ონლაინ პროდუქტების გაყიდვას, ან ონლაინ მაღაზიას და რომლის აუცილებელი კომპონენტია და მახასიათებელია ონლაინ ანგარიშწორება. რაც შეეხება ინფორმაციული ტექნოლოგიების ინფრასტრუქტურას, ამაში იგულისხმება იმ ტექნოლოგიებთან
დაკავშირებული ყველა სიახლე და ყველა მოწყობილობა, რომლის გარეშეც შეუძლებელია ონლაინ გაყიდვები განვახორციელოთ. ეს ამაში გულისხმობთ ინტერნეტს, ამაში გულისხმობთ ჩვენს device-ებს, გულისხმობთ სოციალურ ქსელს და ყველაფერს, რაც ამ საქმისთვის გვჭირდება. რადგან გავიგეთ, რომ ელექტრონული კომერცია ციფრული ეკონომიკის შემადგენელი ნაწილია, ახლა ფოკუსი გავასწოროთ და უფრო დავავიწროვოთ ჩვენი ინტერესის სფერო, რადგანაც ჩვენი საქმიანობა ეხება ელექტრონულ კომერციას და გავიგოთ, რას ემსახურება, რას აკეთებს თვითონ ეს ბიზნესი, ანუ ელექტრონული კომერცია. აუცილებელი შემადგენელი ნაწილები და აუცილებელი შემადგენელი სუბიექტები ამ ბიზნესის არის მომხმარებელი, ბიზნესი და ტექნოლოგიები. მე მინდა თქვენ ეს სამი ნაწილი წარმოიდგინოთ არა როგორც ჩამონათვალი, არამედ როგორც ერთწრეთ შეკრული მთლიანობა, რაშიც იმას გულისხმობ, რომ მომხმარებელი ბიზნესი და ტექნოლოგიები ელექტრონული კომერციის ოპერაციების განსახორციელებლად ძალიან ჭიდროდ არის ერთმანეთთან დაკავშირებული, ერთი მეორის გარეშე ვერ იქნება და მეორე პირველის გარეშე. მომხმარებელი როგორც ზოგადად ყველა ბიზნესში ამინდის შემქმნელი, ქმნის და აფორმირებს სწორედ მოთხოვნას, როგორც საზოგადოებრივი მოთხოვნა ამა თუ იმ პროდუქტის ან მომსახურების მიმართ და სწორედ აი ამ მოთხოვნების დასაკმაყოფილებლად ბიზნესი ცდილობს უპასუხოს ამ მოთხოვნას და განვითარებული ტექნოლოგიების საშუალებით მიაწოდოს ის პროდუქტი და მომსახურება, რასაც მომხმარებელი უკვეთავს მას. შესაბამისად, მომხმარებელი უკვეთავს ბიზნესს თავის საჭიროებებს და კმაყოფილებას, ხოლო ბიზნესი უკვეთავს ტექნოლოგიებს, განვითარებას იმისთვის, რომ ღირსეულად წარსდგეს მომხმარებლის წინაშე და რა თქმა უნდა აჯობოს თავის კონკურენტებს. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ იმ თემაზე, თუ როგორ გამოვარჩიოთ ონლაინ ვაჭრობა ტრადიციული ყიდვა-გაყიდვის პროცესისგან. და რა არის ის დამახასიათებელი ფაქტორები, რომელიც ასე განსხვავებულია ჩვეულებრივი ტრადიციული ყიდვა-გაყიდვისგან. თავარი და პირველი დამეთანხმებით, ალბათ რომ ეს არის წაშლილი საზღვრები და მისი მასშტაბურობა. ანუ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში შეგვიძლია ჩვენ დავაარსოთ ონლაინ მაღაზია და მეორე ნახევარსფეროში და მსოფლიოს მეორე ბოლოში გავყიდოთ ჩვენი პროდუქტი და მომსახურება, თუ რა თქმა უნდა ჩვენი ლოჯისტიკური საძლეობები ამის საშუალებას გვაძლევს და ხელს გვიწყობს, რომ მომხმარებელს თუ შევპირდით, რომ ქვეყნის მეორე ბოლოში და მსოფლიოს მეორე ბოლოში და მივაწოდოთ ეს პროდუქტი და მომსახურება, ამას შევძლებთ. ძალიან მნიშვნელოვანია ელექტრონული კომერციის უნივერსალური სტანდარტები. მე რამოდენიმე წუთის წინ ვისაუბრე ელექტრონული კომერციის განვითარების ისტორიაზე და არც თუ ისე შორეულ წარსულში, როდესაც პირველად გავდა ნაბიჯებს ელექტრონული კომერცია ინტერნეტში, როგორც ბიზნესი, იყო დრო, როდესაც ამერიკაში მოხდა პირველი ასეთი ოპერაციის განხორციელება და მაშინ ამერიკულ ბიზნესებს ეგონათ, რომ ინტერნეტში ვაჭრობა იყო რაღაცა ველური დასავლეთი, სადაც ყველანაირი წესების დაცვის გარეშე შეეძლოთ ნებისმიერ პროდუქტი გაეყიდათ, ან მომსახურება გაეყიდათ, მიეღოთ მომხმარებლისგან ნებისმიერი ინფორმაცია, პირადი მონაცემები და მერე ეს სათავეშოდ გამოეყენებინათ. თუმცა დღეს ეს ასე აღარ არის და როგორც ზემოთ აღვნიშნე, უსაფრთხოება არის პირველი ფაქტორი, რომელიც მომხმარებას უბიძგებს, რომ ონლაინ გაყიდვაში ჩაერთოს და ინტერნეტში ამა თუ იმ პროდუქტის თუ მომსახურების ყიდვა განახორციელოს. სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ის უნივერსალური სტანდარტები, რაც ყველა ქვეყანას აქვს და უნივერსალური წესები, რომელიც ყველა მერჩანტმა და ყველა ქვეყანამ უნდა დაიცვას იმისთვის, რომ მისი მომხმარებელი იყოს უსაფრთხოდ იმ სივრცეში, სადაც ყიდვა-გაყიდვას ახორციელებს. ძალიან მნიშვნელოვანია მიღწევადობა. ეს არის უმცირესი დანახარჯებით მილიონობით მომხმარებელზე წვდომა, გაცილებით უფრო ოპტიმალური დანახარჯებით. ერთ-ერთი ძალიან გამორჩეული თვისება არის ონლაინ კომერციის ინტერაქცია მომხმარებელთან და მისი მონაცემების პერსონიფიკაცია. ეს ნიშნავს იმას, რომ შეიძლება ჩვენს ამაში გულისხმობ იმას, რომ შეიძლება ჩვენ გვქონდეს რეალური მაღაზია,
ქუჩის კუთხეში ყველა ჩვენს მომხმარებელს სახეზე ვიცნობდეთ, რომელიც დღეში ორჯერ შეიძლება შემოდიოდეს ჩვენს მაღაზიაში, მაგრამ მის შესახებ არანაირი ინფორმაცია არ გქონდეს, რასაც თქვათ გამოვიყენებთ მისი უკავშირის მისაღებად. შეიძლება ისე წავიდეს ეს მომხმარებელი განაწყენდეს და არასდროს აღარ დაბრუნდეს, რომ ვერასოდეს გავიგოთ ვერაფერი მის წყენაზე, ვერც იმაზე რა არ მოეწონა და რა შეგვეძლო უკეთესად გაგვეკეთებინა. და შეიძლება ისე დავემშვიდობოთ ამ ადამიანებს, რომ ვერასოდეს არასდროს არ ვიყოთ მასთან გამოლაპარაკებული, ხო? თუმცა ჩვენი მომხმარებელი, რომელიც ონლაინ სივრცეში არსებობს, ბევრად უფრო მარტივია მასთან კომუნიკაცია და მისი პერსონალური მონაცემების ფლობით ჩვენ შეგვიძლია მასზე ძალიან მორგებული შეთავაზებები გავაკეთოთ, ძალიან მორგებული პროდუქტები და მომსახურებები შევქმნათ. ზოგადად რა ბიზნესშიც არ უნდა წავიდეთ, ყველა მიმართულების სუსტად ძლიერ მხარებს გაანალიზება სჭირდება. ეს იმისთვის, რომ ვიცოდეთ რა რისკების მიტიგაცია შეგვიძლია ამ ბიზნესში ჩვენი ყოფნით, ან რა არის ისეთი რისკები, რომელსაც უბრალოდ ვერ ავირიდებთ და მთელი ჩვენი ამ ბიზნესში ყოფნის პროცესში დიახ ჩვენი მხრებით უნდა ვატაროთ ეს რისკები. მივყვეთ და ჩამოვთვალოთ ის ბენეფიტები და ის სუსტი მხარეები, რაც ონლაინ კომერციაში ყოფნა შეიძლება მოგხიბლოს ან შეიძლება დაგვაფრთხოს თუ ამ ბიზნესში წასვლას გადავწყვეტთ. პირველ რიგში გეტყვით ბენეფიტების შესახებ და ძლიერი მხარეების შესახებ. პირველ რიგში ეს არის მცირე კაპიტალური დანახარჯები, რომელიც ონლაინ გაყიდვების ელექტრონული კომერციის ბიზნესში ყოფნის უპირატესობაში გვარწმუნებს ტრადიციული ყიდვა-გაყიდვის ობიექტის ფლობისგან განსხვავებით. თუ დავფიქრდებით გარეუბანშიც კი ჩვენ რომ მოვინდომოთ მაღაზიის გახსნა, ძალიან დიდ ხარჯებს წავაწყდებით, ყიდვასო თავი დავანებოთ იჯარით აღებაც კი ფართის საკმაოდ ძვირი სიამოვნებაა, რომ აღარაფერი ვთქვათ მის მომსახურებაზე, მის აღჭურვაზე, ასევე მარაგებით მის შევსებაზე და თანამშრომლების დაქირავებაზე. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ბევრად უფრო მარტივად და ოპტიმალურად შეგვიძლია განსაზღვროთ ონლაინ მაღაზიის რეკლამირებისა და მომსახურების ხარჯები. მნიშვნელოვანია ისიც, რომ პროდუქტის და მომსახურების დრო მცირდება, როდესაც მომხმარებელი ონლაინ აკეთებს რაიმე შესყიდვას და ეს არ ეხება მხოლოდ მომხმარებლის დროის შემცირებას, ეს არ ეხება მხოლოდ მომხმარებელს, ასევე მცირდება თვითონ ბიზნესის დროითი დანახარჯები. და მაგალითად კონტროლზე თუ გავაკეთებთ აქცენტს, მარტივად მივხვდებით, რომ შეკვეთის განთავსებიდან მის მომხმარებლისთვის ჩაბარებამდე ბიზნესს შეუძლია ამ შეკვეთის მომზადების ხარისხი და პროდუქტის ხარისხი თავიდან ბოლომდე აკონტროლოს. მე წეგანაც ვისაუბრე მომხმარებლის პერსონალიზაციაზე, მომხმარებლის პერსონალური მონაცემების ფლობაზე, რომელიც ძალიან დიდი ბენეფიტია ამ ბიზნესში, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ მაქსიმალურად მოვერგოთ მომხმარებელს, მაქსიმალურად გავიცნოთ ეს ჩვენი მომხმარებელი, მოვაგროვოთ მასზე ინფორმაცია და რა თქმა უნდა, კეთილი მიზნებით მერე გამოვიყენოთ ეს ინფორმაცია ჩვენი ბიზნესის და მომხმარებლის კეთილდღეობისთვის. ამ სიკეთეების ჩამოთვლის შემდეგ აუცილებლად უნდა გადავიდეთ რისკების ჩამონათვალზე და გავიაზროთ, რომ ონლაინ კომერცია მხოლოდ ყიდვა-გაყიდვა არ არის. ეს არის მომხმარებლის ქცევის ცვლილებასთან მუდმივი ჭიდილი, რაც საკმაოდ დიდ პრობლემებს ქმნის ამ ბიზნესში. იქედან გამომდინარე, რომ რთულია მომხმარებელი აიძულოს შეცვალოს წყლობით და საუკუნეობრივად მასში ჩაბეჭდილი და გათავისებული ისტორიული მნიშვნელობის ქცევები და მივაღებინოთ გადაწყვეტილება, რომ გადადოს ეს ჩვევები, დაიუწყოს და შემდეგ ონლაინ განახორციელოს რაიმე პროდუქტის ან მომსახურების ყიდვა. სწორედ ეს ქმნის პრობლემას დაბალი ცნობადობის და მოთხოვნის არასაკმარისობის, რომელიც რა თქმა უნდა ბიზნესის ფინანსებზე ცუდად აისახება. ამდენ მომხმარებლის ფენომენი არის მუდმივად საკვლევი სფერო ამ ბიზნესში და მუდმივად გვჭირდება ვიმუშაოთ იმაზე, რომ მომხმარებელმა შეცვალოს ქცევა და გადაწყვეტილება მიიღოს ონლაინ ყიდვების სასარგებლოდ. ჩვენ ლექციაში აუცილებლად უნდა შევეხოთ პანდემიის თემას, რადგანაც პანდემია იყო ის მოვლენა, რომელმაც გარდა იმისა, რომ
ძალიან დააზარალა ბევრი ბიზნესი, გარდა იმისა, რომ სოფლიოში მოხდა წარმოუდგენელი ძვრები ეკონომიკის თვალსაზრისით, პანდემიამ ასევე დიდი გავლენა იქონია ელექტრონულ კომერციაზე და დადებითი კუთხით. ექსპერტების შეფასებით მისი განვითარების პროცესი, ისედაც სწრაფად ვითარდებოდა ეს ბიზნესი, დამეთანხმებით პროცესი 3-5 წლით დააწინაურა. მიუხედავად ამისა, მსოფლიოში ემუქრება გარდაუვალი ეკონომიკური კრიზისი, რითეილ ვაჭრობას ემუქრება გარდაუვალი ვარდნა და მიუხედავად იმისა, რომ ელექტრონული ბიზნესი წარმოუდგენელი სისწრაფით ელექტრონული კომერცია წარმოუდგენელი სისწრაფით განვითარდა, მაინც გაუჭირდება იმ მინუსების ამოვსება, რასაც განიცდის რითეილ ვაჭრობა. საქართველოში 10-ჯერ და მეტად გაიზარდა ელექტრონული კომერციის სერვისებზე მოთხოვნა და ეს პერიოდი ამ ბიზნესს საშუალებას აძლევს ადაპტირდეს და გაიზარდოს იქამდე, რომ ეს დანაკლისი, რაც მომხმარებელს სჭირდება პროდუქტში და მომსახურებაში, რაღაცნაირად აანაზღაუროს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გავიაზროთ ის მაღალი პასუხისმგებლობა, რომელიც ონლაინ გაყიდვებში მყოფ ბიზნესს აკისრია მომხმარებელთან მიმართებაში. ონლაინ გაყიდვებში ყველაზე ღირებული კაპიტალია ნდობა. ამიტომაც თუ ჩვენ უსაფრთხოების საკითხებს ჩვენს ონლაინ მაღაზიაში არ მოვაწესრიგებთ, თუ მომხმარებელი არ იქნება დარწმუნებული, რომ მისი საბანკო მონაცემები, მისი პირადი მონაცემები უსაფრთხოდ არის შენახული ჩვენს ბიზნესთან ურთიერთობის დროს, რა თქმა უნდა, იქნება უკან დახევის მომენტი, რა თქმა უნდა, უფრო და უფრო მეტად რთულად მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომ ტრადიციული გაყიდვის მეთოდებს ონლაინ გაყიდვები ამჯობინოს. მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორია ის წესები და პირობები, რასაც მომხმარებელს ჩვენ თავაზობთ ჩვენს ონლაინ მაღაზიაში. ეს არის წესები და პირობები, რომელიც ყველა ონლაინ მაღაზიას, ყველა ელექტრონულ კომერციაში არსებულ ბიზნესს აქვს გაწერილი ძალიან დეტალურად, რა პასუხისმგებლობები აქვს ბიზნესს მომხმარებელთან მიმართებაში, როდესაც მის შეკვეთას ასრულებს და რა ვალდებულებები ეკისრება ამ ურთიერთობის დროს მომხმარებელს. ძალიან მნიშვნელოვანია იმის გააზრება, რომ ეს წესები და პირობები, რომელიც გამოტანილია ელექტრონული მაღაზიის ვებგვერდზე და თვალსაჩინოა მომხმარებლისთვის და ასევე სავალდებულოა ყოველი შეკვეთის დროს მომხმარებელი დაეთანხმოს ამ წესებსა და პირობებს, უნდა გაიაზროს ორივე ბიზნესმაც და მომხმარებელმაც, რომ ეს წესები იცავს ორივე მხარეს და არიდებს თავიდან გაუგებრობას და არიდებს თავიდან დაუგეგმავ ხარჯებს. თუმცა წესები და პირობები, რომელიც ვებგვერდზეა მოთავსებული, არ უნდა დარჩეს უბრალოდ ინფორმაციად, ეს უნდა იყოს ადაპტირებული იმ პირობებთან, რასაც ონლაინ მაღაზიას თავაზობს მომხმარებელს და უნდა ასრულებდეს ყველა იმ პირობას, რაც ამ წესებში და პირობებში არის ჩამოყალიბებული. ამით დავასრულოთ, მეგობრებო, სულ ეს იყო ჩვენი ლექცია. წარმატებულ დღეს გისურვებთ. მოგესალმებით, მეგობრებო. მე გახლავართ მაია ხელაძე, ხალიქ ბანკი საქართველოს საბანკო ბარათების დეპარტამენტის უფროსი. საქართველოს ელექტრონული ასოციაციის, ელექტრონული გადახდების ასოციაციის თანადამფუძნებელი და ასევე სახელმწიფო და კერძო უნივერსიტეტებში ვკითხულობ საბანკო საქმეზე ლექციებს უფროს კურსელებისთვის წლების განმავლობაში, რითიც ძალიან ბედნიერი ვარ. ჩემი მიზანი, დღევანდელი მიზანი არის, რომ მოგიყვეთ იმის შესახებ, რა ხდება საბარათე გადახდის მიღმა, ანუ რა არის საბანკო ბექსტეიჯი, რა როლი აქვს საბანკო სისტემას ონლაინ კომერციაში, იმ კომერციაში, რომელშიც თქვენ უკვე შემოდგით ფეხი და დიდი იმედი გვაქვს, რომ დიდ წარმატებებს მიაღწევთ და გაგვეხარდება თუ ამაში საქართველოს ელექტრონული გადახდების ასოციაციას მცირეოდენი წვლილი მაინც ექნება შეტანილი. რა ხდება საქართველოში საგადახდო ბიზნესის კუთხით? თქვენ იცით, რომ მოსახლეობა, რომელიც აღრიცხული მოსახლეობა საქართველოში სადღაც 4 მილიონია. აქედან ბენკინგ მოსახლეობა, ანუ ადამიანების რაოდენობა, რომლებიც შეიძლება რომ იყვნენ ბარათის მფლობელები ან ბანკის კლიენტები, სადღაც 3 მილიონი ჩავთვალოთ. რამდენი ბარათია გამოშვებული, იცით საქართველოში საბანკო ბარათი? 8 მილიონზე მეტი.
ეს იმას ნიშნავს, რომ თითო ზრდასრულ მოსახლეზე ჩვენს ქვეყანაში მინიმუმ 2 ან მეტი ბარათი საბანკო ბარათი მოდის. რატომ ყვები ამ ციფრებს და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი, რომ თქვენ გითხრათ? ის რომ ბანკებს გვაქვს გაცხოველებული კონკურენცია იმაზე, რომ ჩვენი ბარათით მოხდეს ის გადახდის ოპერაცია, რომელსაც ჩვენი მომხმარებელი და ასევე სხვა ბანკების მომხმარებელიც ახორციელებს სავაჭრო წერტილებში, ჩვეულებრივ პოსტერმინალებზე თუ ინტერნეტ მერჩანტებში. ეს კონკურენცია უწყობს სწორედ ხელს იმას, რომ დღეს საქართველოს ლიდერის პოზიციებს იკავებს უნაღდო ანგარიშწორების ჭრილში, რეგიონში, აქ ლაპარაკია მხოლოდ რეგიონზე და დიდი იმედი გვაქვს, რომ უნაღდო ანგარიშწორება და მით უმეტეს უკონტაქტო უნაღდო ანგარიშწორება იქნება კიდევ უფრო მზარდი ყველა ინდიკატორის გათვალისწინებით, აქ ლაპარაკია კომერციული ბანკების წვრილზე, ლაპარაკია საგადახდო სისტემების წვრილზე, საქართველოს ეროვნულ ბანკზე, რომელიც მუდმივად იმ სადარაჯოზია, რომ ამ გადახდებმა რაც შეიძლება სანდო და ხარისხიან არხში მოიყაროს თავი და ამისთვის ძალიან დიდ ინვესტიციებს დებს როგორც კომერციული ბანკები, ისე საგადახდო სისტემები. რატომ კომერციული ბანკები და რა დროს ერთვებიან კომერციული ბანკები ამ სისტემაში? კომერციული ბანკი არის ქვეყნის ეკონომიკის ფინანსური არტერია, ანუ იქ სადაც მოძრაობს ფულადი მასები და თუ ეს ფულადი მასა ექცევა საბანკო არხში, ეს მასა მონაწილეობს ეკონომიკის ინდიკატორების გათვლებში, კერძოდ ის მონაწილეობს კლიანტში და პროდუქტში, ის მონაწილეობს ისეთ ინდიკატორებში, რომელიც ეკონომიკის ზრდას განაპირობებს, ის ხელს უწყობს გამჭვირვალე ეკონომიკას, იმიტომ რომ საბანკო ბარათით გადახდილი ფული, ანუ საბანკო არხში მოქცეული ფული არის გამჭვირვალე, ის იხდის გადასახადს, ის ექცევა იმ ჩარჩოებში, სარეგულაციო ჩარჩოებში, რაც საბოლოო ჯამში აისახება ჩემი, თქვენი და ჩვენი შვილების მომავალზე და მათ კეთილდღეობაზე. ამიტომაც კითხვის ნიშნები თუ რატომ უნაღდო ანგარიშწორება ნამდვილად არ ისმის დღეს მით უმეტეს არც მომხმარებლის მხრიდან და არც ამ ინფრასტრუქტურაში ჩართული მონაწილე მხარეების მხრიდან. მთელი ეს ეკოსისტემა, რომელიც და ინდუსტრია, რომელიც ემსახურება უნაღდო ანგარიშწორებას, ანუ ფულის უნაღდო არხში საბანკო სისტემაში გადანაცვლებას, მომართულია იმაზე, რომ მაქსიმალურად ხელი შეეწყოს იმას, როდესაც მომხმარებელი დგას არჩევანის წინაშე, რომ გადაიხადოს ნაღდი ფულით თუ გადაიხადოს საბანკო ბარათით ან ნებისმიერი სხვა საგადახდო საშუალებით, სწორედ საგადახდო საშუალებით ცივილურ გადახდაზე გააკეთოს არჩევანი და ამას გააკეთებს იმ შემთხვევაში, თუ ის თავს იგრძნობს უფრო კომფორტულად, უფრო დაცულად და ის იქნება კმაყოფილი. ამისთვის უნდა ვიმუშაოთ ჩვენს, უნდა იმუშაოთ თქვენს, როგორც ამ ინდუსტრიაში ჩართულმა მხარეებმა. რატომ არის საბანკო სისტემის როლი საგადახდო ინდუსტრიაში და რა წვლილი შეაქვს საბანკო სფეროს ამ შემთხვევაში საგადახდო ოპერაციაში? როდესაც ონლაინ გადახდა ხორციელდება, ეს ონლაინ გადახდის ოპერაციის დროს მონაწილეობს ბარათის გამომშვები ბანკი, რომლის ლოგოც და რომლის მონაცემებიც დატანილია ბარათზე და სადაც აქვს ამ ბარათის მფლობელს გახსნილი საბანკო ანგარიში. მეორე მხარე, რომელიც ღებულობს მონაწილეობას ამ გადახდის ოპერაციაში, ეს არის გადახდის მიმღები მომსახურე ბანკი, ჩვენ მას ვეძახით acquirer banks. ამ შემთხვევაში ეს იქნება ბანკი, რომელიც თქვენ გაგიწევთ მომსახურებას, იმიტომ რომ მის მომსახურების ქვეშ სავაჭრო ობიექტებად იქნებით თქვენ ჩართული და ის გაუწევს კურატორობას იმ საქმიანობას, რომ თქვენ ეს გადახდის ოპერაცია დაამუშაოთ სწორად და მიზნობრივად ის საქონელი მიყიდოთ მომხმარებელს იმ წესებისა და რეგულაციების სრული დაცვით, რომ ის არ გახდეს შემდეგ სადაო. ანუ გადახდის ოპერაციაში ჩართული მხარეები არიან ემიტენტი ბანკი, რომელიც უშვებს ბარათს და რომლის კლიენტებიც არიან ფიზიკური პირები, რომლებიც ფლობენ ამ ბარათებს და acquirer ბანკი, რომელიც მომსახურებას უწევს სავაჭრო ობიექტს, ამ შემთხვევაში თქვენ, ეს იქნება ინტერნეტ ობიექტი თუ იქნება ფიზიკური სავაჭრო ობიექტი, რომელსაც უდგას პოსტერმინალი და შუაში ამ ემიტენტ ბანკსა და acquirer ბანკს შორის დგას საგადახდო სისტემა, რომელიც არის იმ წესებისა და რეგულაციების
ინტერნეტის, ასევე სერვერების, პროგრამების ერთობლიობა, რომელიც უზრუნველყოფს ამ ფინანსური ოპერაციის შესრულებას და შემდეგ ანგარიშწორებას emitent banks-ა და acquirer banks შორის, რომელიც ადგენს მტყუან მართალს, როდესაც ეს ოპერაცია ხდება სადაო და ამაზეც ჩვენ დღევანდელი ჩვენი ესე იგი ტრენინგის განმავლობაში გავამახვილებთ ყურადღებას. Როგორ იწყება ტრანზაქციის, ანუ ამ შემთხვევაში საბარათე გადახდის ოპერაციის ინიცირება. Online კომერცია და ამ შემთხვევაში online acquiring-ს ვეძახით ბანკები ამ ოპერაციას არის acquiring-ის ერთ-ერთი სახეობა. ანუ acquiring-ი, ანუ ის საქმიანობა, რომელიც გადახდის მიღებას უზრუნველყოფს სავაჭრო ობიექტებისთვის, შეიძლება იყოს ფიზიკური acquiring-ი, რომელიც არის ის მაღაზიები და სავაჭრო წერტილები, რომელსაც უდგას ჩვეულებრივი ფიზიკური პოსტერმინალები და online acquiring-ი, ანუ internet acquiring-ი, როდესაც იგივე პოსტერმინალი ოღონდ ვირტუალური არის ინტერნეტში თქვენს ვებგვერდზე განთავსებული, საიდანაც მომხმარებელი ახორციელებს შესყიდვას. Როგორ ხდება ოპერაციის ინიცირება? ოპერაციის ინიცირება ხდება თქვენს ვებგვერდზე, შესაბამისი სასურველი, გადამხდელისთვის სასურველი საკონლისათო მომსახურების მოძიებით, შემდეგ ამის კალათაში გადატანით, ანუ ეს ყველაფერი ხდება თქვენს ვებგვერდზე, შემდეგ მომხმარებელი გადადის უკვე, როდესაც ყველაფერს დაასრულებს და შეარჩევს სასურველ ნივსა ან პროდუქტს, გადადის უკვე გადახდის გვერდზე, ანუ იმ გვერდზე, სადაც უკვე უნდა შეიყვანოს თავისი ბარათის მონაცემები იმისთვის, რომ დაიწყოს პროცესი, რომელსაც ჩვენ უწოდებთ ავტორიზაციას. გვერდი, რომელზეც მომხმარებელი ხვდება მას შემდეგ, რაც დააჭერს ღილაკს გადახდა, უნდა იყოს დაცული გვერდი საგადახდო ინდუსტრიის სტანდარტებით, რომელსაც ჩვენ PCI DSS სტანდარტს უწოდებთ, ეს არის Payment Card Industry Data Security Standards, რომელიც უზრუნველყოფს სწორედ იმ უსაფრთხოებას, რომ ბარათის მონაცემები ისეთ გარემოში იყოს შეტანილი და საჭიროების ამებს შენახული, რომელიც აბსოლუტურად გამორიცხავს მის ამ მონაცემებზე წვდომის მიღებას არა უფლებამოსილი პირების მიერ. ეს ადგილი, სადაც ბარათის მონაცემები შედის, თუ დააკვირდებით გადახდის მომენტში, კლიენტი და გადამხდელი ამ შემთხვევაში გადადის სულ სხვა ვებგვერდზე, მაგრამ ამას ფაქტიურად ვერ ამჩნევს, იმიტომ რომ ის გვერდი, რომელიც დაცულ გარემოშია, ასე ვთქვათ, acquirer-ი ბანკის გარემო, არ განსხვავდება ფერებით და ვიზუალურად იმ გარემოსგან, რომელიც თქვენს ვებგვერდზე იყო, იმისთვის რომ შეგრძნება მომხმარებელს იმისა, რომ ის სხვაგან მოხვდა, არ გაუჩნდეს და დისკომფორტები ამის გამო. ანუ ადგილი, სადაც შედის საბარათე მონაცემები და შემდეგ ხდება გადახდის ღილაკზე დაჭერა, ამ დროს ხდება პროცესი, რომელსაც უწოდებთ, როგორც გითხარით, ავტორიზაცია, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ეს ოპერაცია თქვენი მომსახურე ბანკის მეშვეობით, სერვერების, პროცესინგის და ასე შემდეგ მეშვეობით, წვდება ემიტენტი ბანკის მომსახურე სისტემას, ამ შემთხვევაში ეს ბარათი შეიძლება იყოს საერთაშორისო ბანკის მიერ გამოშვებული ან ქართული ბანკის მიერ გამოშვებული, ამ ემიტენტი ბანკის სისტემას წვდება და სთხოვს ავტორიზებას, ანუ თანხმობას იმაზე, რომ შესრულდეს ეს გადახდა. ავტორიზების მომენტში ხდება შემოწმება იმისი, არის თუ არა ბარათი ესე იგი ვალიდური, ნიშნავს იმას, რომ დაბლოკილი არ იყოს ბარათი, ვადაგასული არ იყოს ბარათი, ლიმიტში რამდენად ჯდება ტრანზაქციულ ლიმიტში ეს ოპერაცია, არის თუ არა საკმარისი თანხა კლიენტის ანგარიშზე, ანუ ამ ყველაფრის ავტომატურად შემოწმებას ახდენს ემიტენტი ბანკი, ანუ ავტომატურად, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ხელით არ ხორციელდება და შემდეგ იძლევა ან დასტურს, ან იძლევა უარს ამ ოპერაციის შესრულებაზე. ანუ ავტორიზება შეიძლება იყოს როგორც დადებითი, ისე უარყოფითი. უარყოფითი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ მაგალითად საკმარისი ნაშთი არ ქონდეს კლიენტს ანგარიშზე, ან დაბლოკილი ქონდეს ბარათი, ხო? დადებითი დასტურის მიღების შემთხვევაში თქვენი მომსახურე ბანკი გაძლევს თქვენ შესაბამის თქვენ სისტემას შესაბამის შეტყობინებას, რომ ტრანზაქცია დადასტურებულია. ეს მთელი ციკლი, ანუ რასაც გადის ავტორიზების პროცესი არის იმდენად ავტომატიზებული და იმდენად სწრაფი, რომ წამის მილიწამებში ხდება მისი დამუშავება
და საერთოდ არ შეიგრძნობა აქ თუ ამ ტრანზაქციის და ავტორიზების მომენტში მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ან იაპონიაში მიდის მოთხოვნა ავტორიზებაზე. ანუ ამისთვის ზრუნავს სისტემა, საგადახდო სისტემა, რომელიც ძალიან ბევრ ფულს ხარჯავს იმისთვის, რომ აი ეს დრო იყოს შემცირებული მინიმუმამდე იმისთვის, რომ ეს ოპერაციები მთელი მსოფლიოს მასშტაბით დამუშავდეს ძალიან სწრაფად. საგადახდო სისტემა, რომელიც მუშაობს ჩვენს ქვეყანაში და ვიცით ჩვენ ეს საგადახდო სისტემები და ვიცნობთ მას, ეს არის საერთაშორისო საგადახდო სისტემები, გლობალურ სისტემებს, რასაც ვეძახით, იცით თქვენ ეს არის Visa, Mastercard, American Express, Diners Club, Discovery, ჩინური ბარათებია ძალიან გავრცელებული, რომელსაც Union Pay ბარათები ეწოდება. ანუ ამ ბარათების გამოშვებაც ხდება საქართველოში და მათი მიღება ქსელში. და არის ასევე ლოკალური, ანუ ადგილობრივი ბარათები, ხსმენიათ ალბათ Smart-TV ბარათი, Incognito ბარათი და ასე შემდეგ, ანუ ლოკალური ბარათები, რომელიც ლოკალურად კონკრეტულად ერთი ემიტენტი ყავს მას და ამ ბარათს ვერ გამოიყენებს სხვა ბანკის სავაჭრო ობიექტში, ხო? რა განსხვავებაა ლოკალურ, ანუ არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები მაგალითად საქართველოში, რომლებიც უშვებენ თავის ბარათს, ესხს აძლევენ კლიენტს ბარათზე, მაგრამ ამ ბარათს კლიენტი ვერ მოიხმარს, ვერც თქვენ ვებგვერდზე და ვერც სხვა ესე იგი სავაჭრო ობიექტებში, მხოლოდ დანიშნულებისამებრ მიდის იმ ბანკის იმ წერტილში, ეს იქნება ბანკომატი თუ ტერმინალი, რომლის მიერაც არის ეს ბარათი ემიტირებული და პარტნიორი ამ შემთხვევაში მიკროსაფინანსო ორგანიზაცია. გლობალური პლატფორმა, რაც არის Visa, რაც არის Mastercard, Amex, ეს ყველა გლობალური პლატფორმა თავიდანვე გლობალური რა თქმა უნდა არ ყოფილა, ყველამ დაიწყო ლოკალური სისტემიდან და მას შემდეგ რაც მოთხოვნა გაიზარდა, რომ ეს პროდუქტი, რომელიც მათი სისტემის მოქმედების ქვეშ იყო, ყოფილიყო მიღებადი მათ ქსელშიც, ეს ბარათები გახდა გლობალური და რაც უფრო მეტ ქვეყანაშია ბარათი მიღებადი და საგადახდო ინსტრუმენტი მიღებადი, მით უფრო გლობალურია ეს ბრენდი. ჩინურ ბარათზე კეთვით, China Pay ბარათი ეწოდება ამას, საქართველოშიც გვაქვს მიღებადი, როდესაც ვნახეთ, რომ ჩვენს ბანკომატებში, ტერმინალებში იყო მცდელობები, რომ რაღაც ტიპის ბარათით შემოდიოდა ავტორიზებაზე მოთხოვნა და ითხოვდა გადახდას და ჩვენ ვაუარებდით, იმიტომ რომ ვერ ვცნობდით ამ სისტემას და როდესაც დაგროვდა ესეთი ბევრი უარი, გავაანალიზეთ რა სახის უარები იყო და დავაფიქსირეთ, რომ ძალიან დიდი რაოდენობა იყო უკვე ამას გიყვებით დაახლოებით 1-7 წლის წინ რა ხდებოდა საქართველოში და ვაფიქსირეთ, რომ მოთხოვნა იმაზე, ანუ ბევრი ჩინელი შემოდიოდა, ითხოვდა, რომ თავისი ბარათი, რომელსაც თავის ქვეყანაში მოიხმარდა, ის ფიქრობდა, რომ საქართველოშიც გამოიყენებდა. ისე როგორც ეს ჩინელი მიდიოდა და ლაფაეთში ცდილობდა, რომ გადაეხადა და როდესაც ამ ბანკებმა, რომლებიც ვემსახურებით ამ სავაჭრო ობიექტებს, დავაფიქსირეთ ეს მოთხოვნა და უკავშირდით იმ სისტემას, რომელიც იმ შემთხვევაში ჩინეთისთვის ლოკალური იყო და მხოლოდ ჩინეთის ტერიტორიაზე მოქმედებდა და ვთხოვეთ, რომ მოდი ჩვენც ჩავერთვებით თქვენ სისტემაში და ჩვენც ვასწავლით ჩვენს ბანკომატებს, ჩვენს ტერმინალებს ამ ბარათების წაკითხვას იმისთვის, რომ თქვენს მიერ გამოშვებული ბარათი ჩვენს ქვეყანაშიც თავისუფლად იყოს სარგებლობაში და თქვენ კლიენტებმა ადვილად შეძლონ გადახდები. საქართველოს თავისი გეოპოლიტიკური მდებარეობიდან გამომდინარე არის იმ პერსპექტივის, რომ ძალიან ბევრი ქვეყნის ტურისტი და ბიზნეს სექტორი მოხვდეს, ანუ ასე ვთქვათ, გეოპოლიტიკური ჰაბის როლი ქონდეს, ამიტომაც ჩვენ მზად უნდა ვიყოთ იმისთვის, ჩვენ ბანკებს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომ უარი არ ვთქვათ არც ერთი კატეგორიის, ან მაქსიმალური რაოდენობა, ესე იგი, ტრანზაქციების დადებითი პასუხით გავისტუმროთ, ამისთვის მზად უნდა ვიყოთ, რომ მოთხოვნები დავაკმაყოფილოთ. მე ვერ ვიტყვი იმას, რომ ვისაც ამ American Express ბარათი აქვს, მას Visa ბარათი არ აქვს და მხოლოდ Amex-ით მოდის, სავარაუდოდ ვისაც American Express-ი აქვს, ან Diners Club-ი აქვს, აუცილებლად აქვს Visa და Mastercard-იც, იმიტომ რომ Visa და Mastercard-ის კონცეფცია არის უფრო mass market-ი, ანუ მათი სტრატეგია ეხება იმას, რომ ყველას ჰქონდეს და რაც შეიძლება მეტ ადამიანს ჰქონდეს ეს ბარათი და ის მიღებადი იყოს სრულიად მსოფლიოს მასშტაბით, განსხვავებულია სხვა საგადახდო სისტემების სტრატეგიები, მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც ქვეყანაში არის Visa-ს და არის Mastercard-იც, რა საჭიროებაა, რომ იყოს სხვა სისტემები, გპასუხობთ, რომ საჭიროება არის ის, რომ მოვიდეს ეს კლიენტი ჩვენ უარი არ ვთქვათ ამ sales-ზე.
მე არ გეუბნებით იმას ამით, ეს არ არის ის მესიჯი, რომ როდესაც თქვენ ჩაერთვებით საბანკო სისტემაში, აუცილებლად ყველა კატეგორიის ბარათის მიღება შეძლოთ, მაგრამ ბიზნესის ზრდასთან და თქვენი ბიზნესის გაფართოებასთან ერთად შეიძლება ეს საჭიროება დაგიდგეთ, ამიტომ გაანალიზეთ ხოლმე დრო და დრო რა კატეგორიის კლიენტს და რა კატეგორიის საგადახდო ინსტრუმენტით სურს, რომ მიიღოს თქვენი პროდუქტი და თქვენს ბანკს მოსთხოვეთ შესაბამისი მომსახურება, რომ ეს ბანკიც მოემზადოს ამ მოთხოვნისთვის და შეძლოს ტექნოლოგიურად ამ მოთხოვნის დაკმაყოფილება. რა ხდება მას შემდეგ, რაც ავტორიზებამ გაიარა, ანუ ჩვენ თქვით, რომ ავტორიზება არის ემიტენტი ბანკის თანხმობა, ან უარი ეკვაირერი ბანკისგან გაგზავნილ მოთხოვნაზე ოპერაციის შესრულების კუთხით. მას შემდეგ რაც მიიღო თანხმობა და თქვენ მიიღეთ ოკეი იმ ტრანზაქციაზე, ავტორიზაციაზე, რომელიც გააგზავნეთ კონკრეტულ გადახდაზე, ეს ანიშნავს იმას, რომ კლიენტისგან მაშინ ჩამოიჭრა ბარათიდან თანხა და ჩაგერიცხებათ თქვენ მაშინვე ანგარიშზე, როგორც სავაჭრო ობიექტს. სქემა მუშაობს ასე, როდესაც ემიტენტი ბანკის ბარათები აკეთებენ ოპერაციებს და ეკვაირერი ბანკის სავაჭრო ობიექტები ამ გადახდებს ღებულობენ, ვიზა და მასტერკარდი, ანუ საგადახდო სისტემა, რომელიც დგას შუაში ემიტენტსა და ეკვაირერს შორის, დღეში ერთხელ ახდენს ეგრეთ წოდებულ settlements, ანუ ანგარიშწორებას, ემიტენტ ბანკს აჭრის ჯამში თანხას იმდენს, რამდენიც მისმა ბარათებმა ოპერაციები გააკეთა სხვის ქსელში, ეკვაირერ ბანკს ურიცხავს იმ თანხას, რომელი თანხაც გავიდა მისი ქსელიდან სხვა ბანკის ბარათების მომსახურებაზე. ეს ხდება ყოველდღიურად, ანუ ეს შემდეგ დღეს, ავტორიზაციის შემდეგ დღეს, თქვენი ბანკი ღებულობს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ რა თანხა ჩაერიცხება და რა თანხა ჩამოეჭრება, ანუ ეს თანხა ჯერ კიდევ არ მიუღია თქვენ ბანკს, მაშინ, როდესაც ეს თანხა შეიძლება თქვენმა ბანკმა უკვე აგინასხაუროთ თქვენ წინასწარ, როდესაც ტრანზაქცია იქნება დადასტურებული. ანუ ბანკმა შეიძლება ტრანზაქციის შესაბამისი თანხა მიიღოს რამდენიმე დღის დაგვიანებით, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის ჯერ ელოდება თანხის მიღებას და შემდეგ აგინასხაურებთ თქვენ თანხას. ანუ თანხის მიღების შემდეგ ბანკი უკვე აკეთებს clearings, ანუ ანგარიშწორებას თავის კლიენტებთან, ამ შემთხვევაში თქვენთვის ამ თანხის ანგარიშზე ჩარიცხვას. საქართველოში არ არის მოთხოვნა, უკვე აღარ არის მოთხოვნა იმისა, რომ აუცილებლად გქონდეს სავაჭრო ობიექტს იმ ბანკში ანგარიში, რომელიც უკეთებს acquirings. თქვენ შეგიძლიათ მიუთითოთ ნებისმიერი თქვენი საბანკო ანგარიში თქვენი პრეფერენციების საფუძველზე და იმ ანგარიშზე მოხდება ამ თანხის რეგულარული ჩარიცხვა. საკითხი, რომელზეც ნათიამაც გაამახვილა ყურადღება და მეც მინდა რომ აუცილებლად გითხრათ, არის ის კრიტერიუმი, რა კრიტერიუმიც უზრუნველყოფს ამ ბიზნესის, რაც არის ონლაინ ბიზნესი, სიმყარეს და მის შემდგომ განვითარებას. ეს არის სანდოობა. თუ თქვენ თქვენს ვებგვერდზე დადეთ ინფორმაცია თქვენი პროდუქტის შესახებ, რომელიც არ შეესაბამება რეალურად ამ პროდუქტს, როდესაც მომხმარებელი მას მიიღებს, მას აქვს უფლება, რომ ეს ოპერაცია გააპროტესტოს. ამ ოპერაციას გაპროტესტების ოპერაციას ეწოდება დისპუტი. ანუ მაქსიმალური დღეთა რაოდენობა, როდესაც მომხმარებელს უფლება აქვს, რომ არ დაეთანხმოს ამ ტრანზაქციას, რომელიც მის ბარათზე შეასრულეს, სხვადასხვა მიზეზის გამო და ამ მიზეზთა ჩამონათვალში არის ის, რომ მას დაუგვიანეს პროდუქტის მოწოდებას, ვებგვერდზე ეწერა, რომ ერთ კვირაში მიიღებ და მიიღო ორ კვირაში. ეწერა, რომ მწვანე იყიდა და მიიღო წითელი. 27 ზომა შეუკვეთა, ჩამოუვიდა 40 ზომა. ანუ თქვენ თუ ისეთ პროდუქციას ლამაზად გააფორმებთ და ისე მიაწვდით მომხმარებელს, რომ ის ძალზედ განსხვავდება იმისგან, რასაც ის მიიღებს, თქვენ ვალდებული იქნებით, რომ ეს თანხა უკან დაუბრუნოთ ბანკს, იმიტომ რომ ბარათის მფლობელი ამ თანხას აუცილებლად უკან მოითხოვს, არა მართლზომიერი თანხის ჩამოჭრის გამო, იმიტომ რომ ის არ დაეთანხმება ამ ოპერაციას. ერთ-ერთი მიზეზი ამ დისპუტის შეიძლება იყოს ასევე არასანქცირებული წვდომა, ანუ მოპარული საბარათე მონაცემებით, როდესაც ხდება ოპერაციის შესრულება, შეიძლება რომ ასეთი მოპარული ბარათი თქვენ სისტემაში მოხვდეს და შემდეგ ეს თანხა ბარათის რეალურმა მფლობელმა უკან მოითხოვოს. ანუ ამ შემთხვევაშიც ბანკი საბანკო ანგარიშზე საგადახდო სისტემა ავტომატურად ჭრის ამ დისპუტის თანხას და შემდეგ გადგება თქვენ და გთხოვთ ამ ტრანზაქციის, ანუ ამ თქვენი შესრულებული ოპერაციის
მართლმსხმიერების დადგენას, რომ თქვენ ზუსტად იცოდით, რომ ამ ბარათის მფლობელისთვის ესეთი ტიპის მომსახურება უნდა გაგეწიათ და თქვენ თუ არ გექნებათ მტკიცებულება, რომ ვის მიაწოდეთ სერვისი და ნამდვილად ბარათის მფლობელს მიაწოდეთ თუ არა სერვისი, მასზე პასუხისგებლობა გეკისრება თქვენ. ამიტომაც გთხოვთ, რომ ყურადღებით გაეცნოთ იმ წესებს, წესებს და ვალდებულებებს, რომელსაც ექვაირერი ბანკები ხელშეკრულებაში და განაცხადში ასე შემდეგ გიდებთ, ასევე ტრეინინგსაც გიტარებთ ხოლმე ალბათ და ექვაირერ ბანკებს ევალებათ, რომ მათ მომსახურებაში მყოფი სავაჭრო ობიექტებს ასწავლონ ის, თუ რამდენად მნიშვნელოვანია სიზუსტე, ხარისხი და სანდოობა იმ მონაცემებისა და იმ ინფორმაციისა, რასაც ისინი ვებგვერდზე დებენ. ამ შემთხვევაში თქვენ სწორედ ამიტომ არის ონლაინ ბიზნესი და საყრდენი, რომ ის სანდოობა, რომ მომხმარებელს უფლება აქვს, რომ ვირტუალურად შეძენილი მომსახურება ან სერვისი გააპროტესტოს, ეს უფლება მას აქვს. ამიტომაც მაქსიმალურად ეცადეთ, რომ კმაყოფილი მომხმარებელი გყავდეთ, რომ უკმაყოფილებას მომხმარებელს შეუძლია, რომ ფინანსურად თქვენ დაგაზარავოთ. რაც შეეხება რა არის ინტერესი, გამყიდველის ინტერესი იმისა, რომ ონლაინში კონდეს მაღაზია და არა ფიზიკურად. იმიტომ რომ თქვენ ყიდით მთელი მსოფლიოსთვის 2 მილიარდი, 7 მილიარდიდან უკვე ონლაინ მომხმარებელია და ონლაინ ყიდვას ახორციელებს. ყოველწლიურად ეს ტრენდი მზარდია და დათვლილია, რომ მთელი მსოფლიოს მასშტაბით გლობალურად ონლაინ გადახდების პროცენტული ოდენობა არის 14.1%. ეს არის წლევანდელი მიმდინარე მონაცემი და ეს მონაცემი სამჯერ უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე დაგეგმილი იყო ამ ინდუსტრიაში პანდემიიდან გამომდინარე. იმიტომ რომ ის საქმე, რაც არის ნდობა და მენტალობის გადატეხვა მომხმარებლის, რომ ონლაინში ენდოს ვინმეს და იყიდოს პროდუქცია და გადაიხადოს თავისი საფარათე მონაცემებით, პანდემიამ დააჩქარა, გააკეთა იმაზე მეტი საქმე, ვიდრე ეს შეეძლო ნებისმიერ მარკეტინგს გაეკეთებინა ონლაინ ვაჭრობის და გადახდების პრომოტირებისთვის, ამიტომაც გამოვიყენოთ ეს შანსი იმისთვის, რომ ეს ბიზნესი ჩვენ სასარგებლოდ მოვმართოთ. რატომ არის მომხმარებლისთვის კარგი ონლაინ გაყიდვა? იმიტომ რომ მომხმარებელი ინტერნეტ სივრცეში ეცნობა ნებისმიერ ინფორმაციას, რაც შეიძლება დეტალიზებულს, ბევრი მომხმარებელია, რომელსაც მეტი დეტალი აინტერესებს პროდუქცია, ამას ვერც ბუკლეტში დაწერთ და ვერც იარლიღზე ვერ დააკრავთ, ხო, იმ პროდუქციას, რომელიც ფიზიკურად უნდა გაყიდოთ. ეს შეგიძლიათ ინტერნეტში ნებისმიერი სახის ინფორმაცია, ნებისმიერი ზომის განათავსოთ და დაინტერესებული მომხმარებელი მაქსიმალურად აიღებს ინფორმაციას, შეადარებს ფასებს, ხარისხს სხვადასხვა საიტიდან, წაიკითხავს ფიდბექებს, კომენტარებს, რასაც წერენ თქვენს მომსახურებაზე და ამის შემდეგ მიიღებს ის გადაწყვეტილებას თქვენი პროდუქტი იყიდოს თუ სხვა მაღაზიას მიმართოს, რომლის აბსოლუტური შესაძლებლობა მას აქვს. რა შეცვალა პანდემიამ ჩვენს ინდუსტრიაში, საგადახდო ინდუსტრიაში და რაზე მინდა რომ თქვენ გაამახვილოთ ყურადღება და გაითვალისწინოთ თქვენ ბიზნეს წარმოებისას. პირველი რომ მომხმარებელი გახდა პრაგმატული. ანუ ის აღარ ყიდულობს ონლაინ, მით უმეტეს ზედმეტ ნივთებს და სერვისებს, ის ყიდულობს მხოლოდ იმას, რაც მას სჭირდება. ამიტომ შეეცადეთ, რომ ფოკუსირება მომხმარებელს რა სჭირდება, აუცილებლად შესწავლილი გქონდეთ, ისე დააპოზიციონირეთ თქვენი პროდუქტი და თქვენი სერვისი, როგორც ეს საჭიროება არსებობს მომხმარებლისთვის, რომ მან გადაწყვეტილება მიიღოს თქვენ სასარგებლოდ. ციფრული ტრანსფორმაცია სამჯერ უფრო სწრაფად იზრდება, ციფრული ბიზნესი, ვიდრე ეს დაგეგმილი იყო პანდემიის შემდეგ, იმიტომ რომ ყველა დიჯიტალიზდება, ყველა ციფრულდება, ყველა გადადის ამ სივრცეში და მაქსიმალურად ციფრული, ანუ მაქსიმალურად ესე იგი დისტანციურ სერვისზე გაიტანეთ თქვენი მომსახურებები და შეეცადეთ, რომ ეს არხი რაც შეიძლება მაქსიმალურად აითვისოთ, მარტივი და მოხერხებული ჩეკაუთი, რაც ნიშნავს იმას, რომ მომხმარებელს შესთავაზეთ მულტიარხული მომსახურება, ანუ რა ტიპის გადახდაც უნდა მას, რომ თქვენთან განახორციელოს, ეს იქნება PayPal-ით გადახდა, ეს იქნება Visa, Mastercard-ი, Amex-ი, ეს იქნება Bitcoin-ით გადახდა. შეეცადეთ, რომ ყველანაირი გადახდისთვის მოამზადოთ თქვენი მაღაზია, იმისთვის, რომ არ დაკარგოთ მომხმარებელი. რაც შეეხება ვინ არის მომხმარებელი, დღევანდელი მომხმარებელი, რომელიც შემდეგი 10 წლის განმავლობაში იქნება აქტიური ონლაინ მყიდველი, ეს არის Gen Z, რასაც ეძახით 2000-იანი წლების შემდეგ დაბადებულ, ესე იგი, მოსახლეობას,
თინეიჯერები, დღევანდელი თინეიჯერები, რომლებიც კვლევების ადასტურებს იმას, რომ ისინი არიან სოციალური ქსელების მომხმარებლები, ენდობიან სოციალურ ქსელებს და განსაკუთრებით ენდობიან Instagram-ს იმისთვის, რომ გადახდისთვის გადაწყვეტილება მიიღონ. კვლევებით დასტურდება, რომ 85% მათი გადაწყვეტილებისა, რომ შეიძინონ პროდუქცია, ეყრდნობა Instagram-ში ამ პროდუქტის შესახებ ინფორმაციის მოძიებას. როგორია განშლა, ესე იგი, გენდერული განშლა ონლაინ შოპერების, ანუ მყიდველების, ესენი არიან ძირითადად თანაბარია, ანუ ძირითადად 2-3%-ია ქალბატონების სასარგებლოდ, რაოდენობრივი მაჩვენებლით, მაგრამ მამაკაცებზე აქცენტი გააკეთეთ იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გაქვთ, ესე იგი, უფრო დიდი მოცულობის, ესე იგი, ticket size, რასაც ვეძახით, ანუ გადახდები, დიდ თანხიან გადახდებზე მამაკაცები უფრო რისკიანები აღმოჩნდნენ და ისინი ყიდულობენ სამოგზაურო პაკეტებს, ავეჯსაც კი შეუძლიათ რომ იყიდონ, ესე იგი, ინტერნეტით და ვებით, ქალბატონები უფრო ყიდულობენ ტანსაცმელს, საკვებს და ასე ფარმაცევტულ, ესე იგი, საქონელს და ასე შემდეგ. Top 10 ქვეყანა, რომელიც ონლაინ გადახდების მიხედვით, გადამხდელების მომგებიანობის მიხედვით გამოირჩევა, ეს არის ამერიკის შეერთებული შტატები, ინგლისი, შვედეთი, საფრანგეთი, გერმანია, იაპონია, ესპანეთი, ჩინეთი, რუსეთი და ბრაზილია. ამერიკის შეერთებული შტატები თვითო ონლაინ მომხმარებელი, ესე იგი, ამერიკის შეერთებული შტატების ბიზნესისთვის, ონლაინ ბიზნესისთვის $1804 აგენერირებს ყოველწლიურად. რა ხდება ამ დროს საქართველოში? როგორია საქართველოში გადახდების, ონლაინ გადახდების ტრენდი? ვერ გეტყვით, რომ რადიკალურად მზარდია, მიუხედავად პანდემიის დროს ონლაინში გადაინაცვლა ამ ტრენდმა, მაგრამ ალბათ ვერ მოასწრო ამ ბიზნესმა დაწევა ამ მოთხოვნების და ყველაფერი ონლაინში ვერ გადავიდა, მაგრამ ეს ტრენდი კიდევ უფრო გაიზრდება. დღეს გადახდების 30% რაოდენობრივად არის ონლაინში, ქართული გადახდების 30%, ანუ საბარათე გადახდების, ესე იგი, დაახლოებით 4 მილიონი ლარის გადახდა ხორციელდება ქართული ბარათების მიერ ონლაინში და რაოდენობრივად სადღაც 400,000 ტრანზაქციაა ყოველდღიურად. სულ ეს იყო, რაც მინდოდა რომ თქვენთვის დღეს მომეყოლა. ეს არის ძალიან დიდი ზღვა ინფორმაცია გადახდების ინდუსტრიაზე. შეეცადეთ რომ იყოთ პროგრესულები, გადადგათ ნაბიჯები წინ პროგრესისკენ, მოითხოვოთ ბანკებიდან ის სერვისები, რაც თქვენი მომხმარებლების ინტერესების დაკმაყოფილებას შეეხება. გისურვებთ წარმატებებს. მადლობა.